მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს ვიღებთ მეგობრებო, დაგიბრუნდით პოლიციელის ცხოვრებით, მეგობრებო, მეორე ნაწილი. მეორე, უფრო ნაწილი კი არა, სეზონი. მეგობრებო, დაგიბრუნდით. როგორც იქნა მეგობრებო და რავი რა. წავედით. ეხა მეგობრებო. და მეგობრებო კიდევ რა სიახლე ახალი მანქანა მოგვცეს. ახალი პიკაპი მოგვცეს მეგობრებო აქ ნამდვილი სირენებით. და რავი მივხედოთ რა აქაურობას. მე შეგბერდით მეგობრებო რომ 700 გამომწერზე გაგრძელდებოდა პოლიციელის ვიდეოები, ასე რომ გრძელდება მეგობრებო. და რავი მეგობრებო, გრძელდება. და ეხა წავიდეთ მივხედოთ საქმეს. კაი, ასე ჯობია. აქ ვინმე რამეს ხო არ აშავებს? არა, ყველაფერი არის წყნარად მეგობრებო და რა ხმა გამანქანას მეგობრებო, იმედია ჩემი ხმა ისმის. წავიდეთ რა ასე. კაი, არ გვინდა რა ესე. აი ცოტა ამასაც იმას ვიზამ, ხმასაც ჩავუწერ მეგობრებო და ესენი ჭკვიანად არიან. ყველა არის ჭკვიანად. ესენიც ჭკვიანად და ერთი თოვლში წავიდეთ. იმიტომ რომ იქ რაღაცეები სულ ხდება. წავედით აბა ამასობაში რამდენიც გავაწურინებ მანქანას და ხო არ მეღადავები ბიჭო. აუ ძმა გარბის. გავედევნეთ. ჩემი ძმა ერთი გადააყენე რა. გადააყენე რა. ჩაძინებული. აბა ერთი გადააყენე. როგორ შეიძლება ძმა ასე? რა არის ძმა, რა არის? რა და როგორ შეიძლება ძმა ასე? დამიმტვრია წინაფარი, ნახე, განმოდი ერთძამ, ნახე. ნახე, რა ხდება, ნახე. ეს როგორ შეიძლება? ეხლავე მანქანის დამტვრების გამო დაპატიმრებული ხართ მეგობრებო, მეგობარო. და განმობრძანდით მანქანიდან, ავტობუსიდან. რატომ მაკავებთ? იმიტომ გაკავებთ, რომ გითხარით, პოლიციას დაეჯახეთ და იმიტომ. რა მე დავეჯახე, მე მივდიოდი ჩემს გზაზე, თქვენ დამეჯახეთ. მე კი დაგეჯახე, მაგრამ თქვენ ძალიან ნელა და საეჭვოდ მიდიოდით. აჰა, კაი, ისე მე ვარ დამნაშავე. აბა, მიდი, უნდა გაჩხრიკო. მოდი, მოდი, ვაგე. ავტობუსში შევედით, მეგობრებო, ეხა. ოპა, რა გიდევს? აქ არაფერი. კაი, ერთ წამ ძმა, ეხა შენი გვერდიდან უნდა შემოვიდე და შენი ის ავტობუსი უნდა გავჩხრიკო. ნახოთ, აბა. რა უდევს და გადმოვედით ეხა რა. ოპა, ხო არ მეღადავებ, იარაღი უდევს ერთ წამ. დისპეჩერო, გადამიმოწმეთ ამ ადამიანს იარაღის ტარების უფლება თუ აქვს. ოპა, არა აქვს. აი თურმე იარაღის ტარების უფლება არ გვქონია, ანუ უნდა გადმობრძანდეთ მანქანიდან ეხლავე. მაგრამ მე ვერ ჩავსვამ ხო მანქანაში, მგონი ვერა.. კარგი, ეკიპაჟი გამოვუშვით რა წაიყვანეთ რა. დაკავებულია იარაღის ტარების უფლება არ ქონდა და დავაკავე რა. გამოშვებულია. ოპა, წავედით მეგობრებო ეხა. ალო ახო, რა ხდება მანდ? ვინ ხარ? ბიჭო, უფროსი ვარ ბიჭო. ოპა, ოპა, უფროსო, ერწამ. ერწამ ავარია ავარია მე უფროსო და ეს შეხ ვერ დაგიჯახენ. არა, არა, უფროსო მანქანა არის დაჯახებული და მგონი მთვრალია ეს კაი. რა ხდება ძმა? აუ რა დალაწელი ყავს ძმა მანქანა. რა ხდება, რით შემიძლია დაგეხმაროთ, რავი, კარგად გრძნობთ თავს? აი ბიჭო! აუ ბიჭო, რა მთვრალია. კარგი, ერთამ გადმობრძანდით მანქანიდან, ჩაბერეთ რა აქ. ჩაუბერო რა, სალამურია? აუ ბიჭო. აუ გადმობრძანდით მანქანიდან რა. ბიჭო, მაცადე რა, მომაწექი უკნიდან. რაღა მოგაწვე ძმა, გაიტანე მთლიანი ღობე. აი ბიჭო, მანქანა ხტუნავს. რატო ხტუნავს, იცი? იმაში ხართ, არხში ხართ ჩავარდნილი. და თქვენ აწვევთ კიდე, გაზს აჭერთ. არ დააჭიროთ გაზს და არა. გაზზე ჩემი ცხოვრებაა ძმა. კაი ძმა, რას ვმბობთ ეხლა? კაი. ჩაბერეთ აქ. ბიჭო, სალამურზე კი არ ვუკრავ რა ჩავბერო, მაცადი რა. აუ, პირდაპირ. ესე იგი ნასვამი ხარ. კი, ძმა, ცოტა დავლიე ძმა, დაბადების დღეზე ვიყავი რა. ხო და აუ ბიჭო, ეხა ეს. აი, ეხა ახლა თქვენს მანქანას გადავიყვან საჯარიმოზე და პოლიცია მერე მიხედავს და რავი, ეხა ლიშენიას დაგიწერენ. პრავა ჩამოგართმევენ, მართვის მოწმობას. ჩამოგართმევენ და შემდეგ, რავი რა, მოგხედავენ რა. აი ძმა, რა პრავას უნდა ჩამომართმევენ ძმა. კაი, კაი, დამელოდებით მანქანაში ერთ წამ. ოპა, ერთ წამ. მართვის მოწმობა ძმა, მამე რა. აჰა ძმა. კაი, დამელოდეთ. ვახ ბიჭო, კიდე მიმღურდა არ იქ პეში ჩავაგდო დროს. აა გადამიმოწმეთ რა ეს კაცი. ოპა, შვიდჯერაა მეგობრებო განაჩენები. და მთვრალია. როგორც ეტყობა და რავი რა წავედით. ბიჭო, გამიშვი რა ძმურად, დღეს შვიდჯერ გამაჩერეს უკვე. მერვე შენ ხარ. ანუ ეხა კომპიუტერში რაც ვნახე, ის შვიდჯერ რო გაგაჩერეს, ერთ დღეს გაგაჩერეს? ხო ძმა. და რამდენი ჯარიმები მაქვს იცი? დაგეხვეწები შენ ცოტა დამაჯარიმა. როგორ არ დაგაჯარიმო ძმა, მე ჩემს მოვალეობას ვასრულებ რა გინდა შენ მერე არ დაჯდე ნასვამს ჭესთან და რა ვიცი მე. კარგი, თქვენ გაქვთ 100 ლარის ოდენობით ჯარიმა და მართვის მოწმობას ჩამოგართმევთ, ვეღარ დაგიბრუნებთ. და გადმობრძანდით მანქანიდან და წადით ფეხით. მაგრამ რაღა უნდა გადმობრძანდეთ? მანქანა აღარც იქოქება. ჩაგიქვრათ. ხო? მერე ძმა ვამუშავებ ნახე.. ნახე რატო ხტუნებს მანქანა მაშინ? ქოქავ. ხო და მას ჯართი ჰყავთ, არ ვიცი. რა თქვი ბიჭო ჩემ მანქანაზე? ეხა არ გადმოვიღო იარაღი. ოპ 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 ოპ. ჩქარა ჩქარა ჩხრე გამინის. ოპა. ოპა, ამიხადე დროზე საბარგული აქ რადიო. ოპა, რამდენი ავტომატები. გამოვშვით მეგობრებო, მე ის უფროსო ევაკუატორი. ის და პოლიცია ეკიპაჟი. იმიტომ რომ იარაღები და ცოტა ბევრი იარაღი წამოიღე, იმიტომ რომ იარაღი კი არა, ბევრი პოლიცია გამოვუშვი, ერთი ორი პოლიცია, იმიტომ რომ ამას იარაღები უწყვია მანქანაში. ძალიან ბევრი თან და არ თან მთვრალია და თან შეიძლება ვინმე მოკლას რა. კარგი, კარგი მიღებულია. შემიდიხარ? კი, მე ჩქარებ, უფროსო უნდა მივხედო ვიდეოს ვიღებ თან. კაი, კაი. ოპა, გამოვუშვეს ახლა ეკიპაჟი და ამას მიხედავენ. აქედან ვერ წავა არსად. მოიცადე. აუ, ეს როგორ ჩავკეტო ეხა? აუ, მოდის აგ ეკიპაჟი ერთ წამ. წავედით. ჩვენ რაღა გვინდა. ხო მოდის. კი. წავედით მეგობრებო, ეხა ეს ვინ იყო ეს ხისთავიანი ვინ? არა რა, არა რა. არ შეირგებენ არაფერს რა ესენი. არ შეიძლება ეგრე რა, რომ როცა მთვრალი ხარ მოინელე ხო შეგიძლია რა. რა თუნდა ეხა იმ იარაღიო რაღაცაო. ეხლა დავაკავე იმისა გავუშვებენ რაღაც ერთ 20 წელიწადს მიცემენ. აუ სარკე ხო არ მეღადავი გატეხილი მაქვს. იქეთა სარკე. ალო უფროსო. რა ხდება? ხო, კარგად იმუშავე, 2000 ლარი პრემია. მადლობა, მადლობა უფროსო და რავი. ოპა, ჩამერიცხა 2000. რა შვები ხო აბა? რავი, უფროსო რას უნდა ვშვებოდი? ხო არის ყველაფერი კარგად. კი, უფროსო. კაი. კაი, აბა წავედით, წავედით მიხადე სამუშაოს. ისე დაბრუნდი და აა რო დაბრუნდი კაი ქენი რა და როდემდე გრძელდება სერიალები? 20 ეპიზოდამდე. რა ცოტაა. ცოტა 30 ქენი რა. აუ არა, ეხა არ ვიცი იქნება თუ არა საინტერესო და მერე გავაგრძელებ კიდე თუ ხალხი მეტყვის. მაგრამ ეხა იქნება 20-მდე ეს ეპიზოდები. კარგი, კარგი ვახო, კაი. მაგრამ ეხა დაბრუნდი და უკვე ვშვები, ძალიან მაგარი პოლიციელი ხარ. მადლობა, მადლობა უფროს. კარგი, კარგი ვახო, მიხედე საქმეს აბა. აი უფროს. ეს რაღაცა საეჭვოდ დადის. მაგრამ ჯობია რომ ამას გავანებოთ თავი. მაგრამ ვის მივხედოთ ეხა? წავედით ახლა ვინმეს მივხედოთ აქ. ოპა! ფრთხილად იმოძრავე რა. ოპა, ოპა, გამირბის. მოდი აქ, აბა. მოდი აქ. ვაიმე! იარაღი! ბახ! ოპა. ოპა. სვატი გამოვუშვით რა. გამოშვებულია. ახ ბიჭო, რამდენი არიან? ახ ბიჭო. მოდი აქ. მოდი აქ და ახ ბიჭო, დამჭრეს. და ვიდეოს გაგრძელებას იხილავთ შემდეგ ვიდეოში და თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ავიდეს ეს ვიდეო 10 ლაიქზე. მადლობა.